მოვედი ჩემ ნომერთან. ჩავდგებით ეხლა და დავიწყებთ კონტროლზე აყვანას ამ ტერიტორიის. არ ვიცი თქვენ ხედავთ თუ ვერა, ჩემი მეგობრები აგერ იქ გადმოდიან წყალზე. და ისინიც გადანაწილდებიან თავიანთ ნომრებზე. პრინციპში თითქმის ყველა დადგა. ეხლა ჩვენც ვეცდებით რომ გზა გადავკეტოთ და სარეკი ალბათ ერთ 10-15 წუთში დაიწყება. წესით და რიგით რაოდენობა მონადირეების საკმარისი ვართ. ჩაკეტილიც ნორმალურად არის, ცოტა აირია თავიდან, მაგრამ მე მგონი დავლაგდით. ეხლა გადავნაწილდებით, ახალგაზრდა თაობა გვერდით ყავს. ეხლა გადავნაწილდებით და დავდგებით ნომრებში. ბატონი თემური ნადირობს. ჩუმად იყავით, არ გააღვიძოთ. სარეკი სანამ დაიწყება, გვაქვს მონადირეებს დასვენების საშუალება. კარგი მინდორი არის ასროლად. აქ მთავრდება ლექაშები, როგორც ხედავთ, არის ალბათობა, რომ ან ასე გადმოირბინოს, ან გზაზე ეცადოს ასე გადასვლას. აქ ჩაკეტილი გვაქვს დაახლოებით 50 მეტრი არის დაშორება ჩემსა და ჩემამდე ნომერს შორის, ნუ 60 მეტრი. კარგად გვაქვს ყველაფერი აღებული. ერთადერთი ახლა რაც გვინდა, რომ ძაღლებმა კარგად იმუშაონ, სარეკმა თავისი გასაკეთებელი გააკეთოს და ნომრებიც არ შევრცხვეთ. იმედია, წარმატებული ნადირობა იქნება და ნომრებს ექნებათ იმის საშუალება, რომ მტაცებელი მოინადირონ.